Nalei dres chuani saubris tema gakhlavt orsulobis martva da orsulta tskhovrebis kharisxis gaumjobeseba. Dges chuani stumari gakhlavt Zurab Sabakhtarashvilis reproduktsiuli klinikis khelmzvaneli profesori batoni Arsen Guenetadze. Mogesalmobit batono Arsen da ughrmesi madloba imisvis rom khart dges chuani gadatsemis stumari zalen mikharia tkveni stumroba chventan. Sagaum betnierebisa mets zalen mikharia, imtoro miqo dro. Da, aglobit 2-3 წლის უკან, როცა მთელ წელზე მეტი მიმყავდა ეს გადაცემები და უფრო სწორად სატელევიზიო იყო, მაშინ და ერთდროულად იყო ეთერი და პირდაპირი ლაივი მიმყავდა და ესეთი ისტორიას დაუბრუნდა. ნამდვილად ჩვენს სმენელს და მაყურებელს ძალიან კარგად ახსოვს ეს დრო, ბატონო არსენ. დავიწყოთ ჩვენს მთავარ თემაზე საუბარი, უნაყოფობის პრობლემას შეიძლება ითქვას, რომ თანამედროვე მედიცინის ახალი მიღწევები დაუპირისპირდა. Როგორია უშვილო წყვილთა მკურნალობის შედეგების თანამედროვე სტატისტიკა თუ გვიძლია რომ ამაზე ვისაუბროთ. Სიამოვნებით, 21-ე საუკუნეა და რეპროდუქტოლოგია მედიცინის დარგებს შორის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად და მუდმივად განვითარებადი დარგია. შესაბამისად, დასაწყისში მინდა აუცილებლად ვთქვა, რომ ვინც ახლა გვისმენს, ჯერ ერთი კიდევ ერთხელ მივესალმო ყველა მათგანს და უთხრა, რომ თუ საქმე შეეხება შვილოსნობას, მათ უნდა მიმართონ რეპროდუქტოლოგს და არა გინეკოლოგს. Რატომ? აქვე ისმის კითხვა და ზედვე პასუხი. ხშირად ამ ბოლო დროს ვადარებ, აი დღესაც პაციენტს ვუთხარი, მხატვარი დიზაინერი, გაგიგიათ ხო, იმიტომ რომ სასიამოვნოდან წავიყვანოთ აზრი. მხატვარი კარგი ხედვის ხელოვანია, თუმცა მხატვარი დიზაინერი არ არის. Tu mas aqs damatebit meore specialobats da is dizaineri tsaris, mashin mas kvia mkhatvar dizaineri. Rats magalitat chemi specialobas kvia ginekolog reproduktologi. Magram reproduktologia tu ar vitsi, anu am shemtkhovashi dizayni sakmis tu ar vitsi, kholod mkhatrobit im problemas ver gadavtsqvet da zalyan khshirat patsientta didi natsilis წარუმატებლობის დავარქვათ ასე ველი სწორედ იმის გამო არის ცარიელი, უფრო სწორად წარმატების ველია ცარიელი და წარუმატებლობა იქ, იმიტომ რომ სპეციალისტის მიერ არ არის სწორად გადადგმული ნაბიჯები. მე ამით არავის ვცდილობ ჩრდილი მივაყენო ბოლოს და ბოლოს ღირსების მონუმენტი და ქანდაკება უძღვენი ამ პერიოდის მოქალაქეთა და მათ შორის ექიმთა ღირსებას და ჩემი კლინიკისას, თუ რატომ ცოტა მოგვიანებით ვიტყვი, რა იყო ჩემი ერთ-ერთი მთავარი მოტივატორი, მაგრამ ვამბობ, რომ შედეგი თუ გვინდა, ჩვენ რეპროდუქტოლოგს უნდა მიმართოთ. ჩვენ არა, მას ვისაც სჭირდება. და გამოწვევა, რა და თქვენ ახსენეთ, რომ დაუპირისპირდა. ხო, ნუ ალბათ კარგი სიტყვაა, თუმცა ახლა მე ვიტყოდი, რომ იმ გამოწვევებს, რასაც უნაყოფობა ჰქვია და ან უშვილობა, რეპროდუქტოლოგიაში ახალ-ახალი უამრავი შესაძლებლობები აქვს. და პროცენტული ახსენეთ, ზოგადად ეს პროცენტული სტატისტიკა არის ასეთი, პლუს მინუს 100 წყვილიდან 40% შემთხვევაში ქალთან აღმოჩნდება პრობლემა, 40% შემთხვევაში მამაკაცთან და მხოლოდ 20%-ში, დარჩენილ 20%-ში ორივე მათგანთან. დღეს მყავდა წამოსვლის წყვილი, რომელმაც თქვა, სხვათა შორის საინტერესო თქვა, კარგად თქვა, განათლებული ახალგაზრდა ხალხი იყვნენ, რომ მეუღლე ქანუ ქალი გამოკვლევებს აკეთებდა, ყველაფერი წეშირდა, ბოლოს როგორც იქნა მე დამითანხმესო, მეუღლემ თქვა, რომ მეც მივსულიყავი ამ დროს, მე თავს კარგად გრძნობდიო და აღმოჩნდა გარკვეული პრობლემები მამაკაცის ფაქტორისა, ანუ ბიოლოგიური სპერმის. და მერე ნუ გადაწყვეტილები სხვადასხვა, უბრალოდ მათ აღნიშნეს ეს და ახლავე ვამბობ, იმ წყვილებისთვისაც კი, ვისაც ეგრეთ წოდებული მეორადი უნაყოფობა აქვთ, ერთი შვილი ყავთ და მეორეზე არ დგება ორსულობა, აუცილებელია ორივე მათგანი, ქალიც და მამაკაციც, გასინჯული იყოს შვილოსნობის ძირითად კრიტერიუმებზე, რადგანაც ვასრულებ ამ ნაწილს. ისევე როგორც ქალის ორგანიზმში შეიძლება მომხდარიყო ცვლილებები და ხელს უშლიდეს მეორე ორსულობის დადგომას, ასევე შეიძლება კაცის ორგანიზმში მოხდეს ცვლილება და ამის გამო ვერ შედგეს მეორე ორსულობა და თუ მხოლოდ ერთ-ერთ მათგანს თქვათ ქალს გამოიკვლევ და უმკურნალებ და შედეგი შესაძლოა არ დადგეს, ეს იქნება ფუჭად წყალში
troda energia, aseve psihoemoțiuri, uarcopiti, muhti, zarumateblobisa. Am denat, astruleb, șvelos nobastan mimartebași, reproductologia aris numeri pirveli, da akvevitvi, tace se buleba, romelsac aks, kvela servis, ercivceși, esniș navstrom, is magali rangis. Am sakmis eksperti, ara marto tva tveni klinika, romelsats evropuli sertifitsireba ak amimartulebit, ara met sva klinikebits, kholo tu ekimi erti klevistvis, khalakis ert tavshi agzamis patsients, meore klevistvis, meore tavshi. Analizis pasukhis shemdeg tsamals gamouzers da etqvis, ro kholo ikim ert aptiakshi iqdeba da svagan arsat da chemis sakheli utqarit. Unda mihutez pacienti rom, ragac mtlad nateli ar aris, pentru că civilul rozda merte sau cunești, ar și izlebați, am alim holod ertat gilze ich ideputez. Eiseț, mimaniș nebeli, unda ihos rom gzam tlad zora dar aris arceuli. Es cemi adamianuri, movaleoba, vtkva amișe sahe patiosnat. Pat Narsen, შემდგომ უკვე როდესაც დადგება ორსულობა, რამდენად მნიშვნელოვანია ორსულის გეგმიური გამოკვლევა, თუნდაც ანალიზების თვალსაზრისით, რასაც ალბათ ორსულის მართვის გაიდლაინი ითვალისწინებს, რამდენად მნიშვნელოვანია რომ ყველა ეს მითითება თუ რეკომენდაცია ზედმიწევნით შეასრულოს ორსულმა. Ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა. Mesmis rom kargat khart momzadebuli, magra meets kargat var momzadebuli. Es chemi qveldgivori. Tsavreba da Echla, ai rucat cu când musat stelși, vidi că ce mi zogi colega zogi, ca ori me govare, ma cioris directori cu ani calbatoninga, da sva, sa ubrodit da. Am perioad ci romesat coronavirusis, pandemii, perioad ce zahia, roca, pe vria da mi ani, psihoemoțiuri tu scoami zezis gamo tu, auțile blobis gamo taci da sahși, ce ani clinica arca ceri. Ჩვენ კონდა უფლება და ჩვენი მოვალეობაც იყო გვემუშავა შესაბამისი ნორმების დაცვით რეჟიმში და როცა მეკითხებიან კი მაგრამ რომ არ გაჩერდით მერე რა რა გააკეთეთ სტატისტიკა ძალიან მარტივიდან ნათელია 22 მარტიდან 22 აპრილამდე ანუ იმ ლოკდაუნის ანუ იმ ყველაზე პიკში პერიოდისა არც მეტი არც ნაკლები 93 ახალი ორსულობა მივიღეთ და 4 ტყუპი მათ შორის, ანუ ციფრი 97, ეს არის სავარაუდო ის სიცოცხლეები, რომლებიც ის ახალი სიცოცხლე, ახალი ნაყოფი, რომელიც სავარაუდოდ 9 თვის შემდეგ მოევლინება დედამიწას, უმეტესი მათგანი ვფიქრობ, რომ ამ დროს იმშობიერებს შეიძლება ცოტა ადრე იყოს მეტი, მაგრამ ამაზე ნუ გავამახვილებთ ყურადღებას, სხვა რამეს ვიტყვი. Რაოდენობა ორსულებისა ყოველწლიურად. Მარტო ჩვენს კლინიკაში, ვთქვათ, შარშან 485 იყო მთელი წლის განმავლობაში. Იმის წინ 403, ანუ ზრდადია. Და ახლა გამოწვევად დადგა არა მხოლოდ ორსულობის მიღება, არამედ ხარისხოვანი ორსულობის მართვა ჯანმრთელი ნაყოფისა და პირველ რიგში ჯანმრთელი დედის შენარჩუნება. Da, ra, gavak, etet, am imartulebit, soreda, coronavirus perioadă, drovi, heltet, rogor, cituian, mitro pacienti, ședarebit, upro, schvarejimit, mi vihet, hangrzlivoba, ma pacienti, pșoris, da, intervali, da, schva, nu? Cam uți ouli situații, da, cam dinare, da, vi mușavet, șirat vam bob holme, e greț de boli, mușa obis terapia cam ovi, e nicem stand am șoblep stoverom, gaien ca gavanat ile, se tocat teme bida, orsulta preeclampsia, anemia, orsulta jump telobada, sopliu guideline nebi am imartule bida ras ambobs. Dar ah, mucin da. Harischi orsulobisa, nac opis, და შემდეგ დედის ჯანმრთელობის და უკვე ახალშობილის მნიშვნელოვნად განპირობებულია ბევრ სხვა ფაქტორთა შორის ერთ-ერთ ისეთ თითქოს მარტივ თემაზე, როგორიც არის ანემია. Და ანემია აუცილებლად არნიშნავს ფერმკრთალობას, მძიმე ანემიას, ხშირად ჰემოგლობინის ნორმის ფარგლებში ფერიტინის
კვლევამ გვიჩვენა 51 პაციენტიდან 32 შემთხვევაში აღმოჩნდა ფერიტინის ნაკლებობა. Ანუ ეს ანემიის ნახევარზე მეტი. Იგივე ამბობს გაიდლაინები ბრიტანეთის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის, რომ დაახლოებით ნახევარზე მეტი ანემია აღენიშნება მოსახლეობას და ორსულობის დროს ეს კიდე უფრო მწვავდება. Da, rasmazleus, batonu, ეს ანემია იყოს, მერე რა მოხდა, იტყვის ადამიანი. Nahet, naqopis droze adre, anu, vadamdeli, mshobiaroba, dghenakuleli naqopi, naqopis tsonis simtsiri, anu, hipotropia, dedis arts meti, arts naklebi, depresia. Romelsac, samjer momatebuli riski aks, შობიარობის შემდგომ დედებს იმათ ვისაც ნაკლებობა აქვს და ანემია აქვს დეპრესიის განვითარების ვიდრე ჩვეულებრივი ნორმალური მონაცემით ქალს და ახლა ნახეთ რა ხდება 10 წლის 12 წლის 5 წლის უშვილობის შემდეგ ყველაზე მეტი 24 წლის უშვილო ყავდა რომელსაც გავაჩენეთ 17 და სხვა ამასთანაც იყო 17 წლის ამ კორონა პერიოდის ყველა შორის რომ დაორსულდა და წარმოიდგინეთ ახლა როგორია სიხარული მე რა თუ ეს ორსულობა კარგად მივიდა ბოლოში და ნაყოფი გაჩნდა და გამო ოჯახში პატარა დაიბადა წარმოიდგინეთ ოჯახის მთელი თაობის უსაზღრო ბედნიერება ახლობლების ნათესავების და სხვა დედას ჩვილი ბავშვი ყავს. Ყველა ჭკუა სასწავლის. დედამთილი, მეზობელი და ნათესავი და ასე შემდეგ ბავშვი ტირის. სტუმრები მოდიან ან რეკავენ ან. Და თეთა ამ დროს დეპრესიაშია. Მაგრამ ის ვერც კი აცნობიერებს ამას და უბრალოდ ვერ საუბრობს ამის შესახებ. Წარმოიდგინეთ, ეხლა თქვენ თქვათ რომ ამოდენა ბედნიერება გეწვიათ, ამდენი 15 წელი ელოდებოდით და ახლა თქვა რაღაცა დეპრესიაში ვარ. Მაპატიეთ და ამას ხომ ვერავინ გაიგებს მთელი ოჯახი. Და დეპრესიის მთავარი მიზეზი რა არის? ერთ-ერთი. დიახ. სამჯერ მეტ შემთხვევაში ამ მიმართებაო. სისხლის კომპონენტების მათ შორის ფერიტინის და ჰემოგლობინის ნაკლებობა. Როდესაც იქვე კი გაუკეთეს ანალიზი, მაგრამ მშობიარობიდან ერთი კვირი 10 დღის შემდეგ აღარავის გაუკეთებია მისთვის ანალიზი და თუ ნახეთ როგორ წერია ერთი კვირის მანძილზე თუ ელემენტალურ ერთ რკინის პრეპარატს, ესე იგი ანემიის დროს მიიღებს პაციენტი 42%-ით შეუმცირდება მშობიარობის შემდგომი დეპრესიის განვითარების რისკი. Umartivesia, scorebaris martiv. Ertie, ia, bitge și ertie, romelic, twist doza, sadgat, tormeti tu, ragat, am denil larehis. Nu, nu, arts pasia, arts. Holod, șirdeba, ertie, analizi, ogon aramarto hemoglobinis. Ferritinis, es magali rangis cleva, tumca, misi pasic, analizi, sad, sol, sadgat, ormot, sit, ormot, darla, larehis, tu, ragat, sisa. Anu, es araris, rom, zahmuit ginet, adamians, psihica, depresia, rogorat, sveba. Da, ra tanha gadatsonis imas mitumetes es laparakia ragatsa elementalur vtkat ertis atavashro uqito bazgoni magis pasia. Ugrelo tsodna ar ari amisa, ameton tkveni eteridan meti rom araperi vtkva. Miumartav. Ukve namshobiareb kalbatonebs. Gaiketon sisxlishi. Hemoglobinisa da feritinis dozireba. Chven klinikashi, svis klinikashi ara aks mishvelnoba. Gaiketon da ekims mimarton. Tu ar sheuzliat gamoizakhon, sakhlidan tu ar sheuzliat tsasvla chveni klinikis, sva klinikis. Zalyan martivia es kapikebia. Tkivneuli ar ari chveulebrivi sisxlis aqeba da sorad danishnuli preparati sul ramodenime kvirashi შეამცირებს ამ პრობლემის განვითარების რისკს. Აი ეს გავაკეთეთ ერთი ხარისხობრივად მატებისათვის. Გარდა ამისა პრეეკლამფსიაზე გეტყვით მეთქი. Ხე ხა ესეც მოინტერესებს ახსენეთ. ზოგადად რომ გითხრათ რა არის პრეეკლამფსია და აი ამ დროს რა სიმპტომები აქვს ორსულს, როდესაც პრეეკლამფსიასთან გვაქვს საქმე. Ნახეთ, მანამდე ცოტა შუაში სასიამოვნო ნაწილს ჩავდებ. მე მოვიტანე ბუკლეტი, რომელსაც სექსი და ორსულობა აწერია. და ეს ერთ-ერთი ვიზუალური, კოგნიტივ-ვიზუალური არტია სიცოცხლის მდინარე შუაში ხედავთ. მამაკაცი ორსული ქალი.
Nu, artist autorii mei var, da, de tați v-am acop zalian, ise v-am acop rogorț cemi, șulebi, da, cemi, în clinică, tromesat, Europol, certificere, ba, axa, ta, scra, orieta, te-a cosmetic lidan, da, recertificere, ba, orieta, scra, mețel. Ma pati, e tșirat v-am bob, alba, ta, da, mene, bivinț, mi smene, n-am bob, n-am solid, zahisro, Europol, certificere, ba. Tiah, mi ar singurita zim cu ea, da, am as amac at vime oreb, s-a n-am soț halevic nebi. Igives vime oreb, elzat na hevari dauci, dar o pirvalat migvehoi certificireba, ramodeni metve dauci, dar recertificire bisatuis, es magal haric, nici n-au stai sararis, samudamu, sam kerdeni șani, pe nierebis, zegliro daudgi eseti. Ara, es aris mudmivat gadamoc mebadi, mudmivat haris his controli, es. Ahali, sunt socialist, dar harishovani, ce am telobis, ertertis, ați indaria. Dar moharul lui Knebi, tu hualda, zegat. Ici dragui, tra, profesorul meu Martin Siller, maromelit, ce am ovit, da, șarșan, recertificire baze germanii, da. Cerili moc era, oficialul rom, tkveni klinikis monaceme bi izleva sul sašualebas tkveni klinika gaxtes habi regionshi sakartveloze ara laparaki regionshi endometriozis da in vitro ganaqopierebis da shvilosnobis problemis mogvarebisa. Este de patimia. Ucnobi adamiani, amas gțers, experti. Ahla, sexe da orsulo bazeu sa ubrobdi. Gușinac mi-tkhra ertma pacientma. Ert-ertma ekima ugvars da ar davasakhlepunebrevia, mi-tkhrao orsuli romivedio, mi-tkhrao ekhozeo ro, ahla chotakhan shen da shaini kmari, dazma unda iqo to. Anu, isi ki chotakhani periodi ar unda kondet, ramodi 3 tve da misakhelao tu ragats ar vici. Ase ubnebian ara erti da ori. Zogi umbneba, ici rac, ișeid zleba, mara mai înț tavi șeic ave, traviți, ho? Am gola persro usmendi, au de chida, au trove ce-mi serte doctoranțro, bolu masalam soplio, clevebis, sexada orsulobis, tana, tanaț hovrebis, nu? Urtiert ca și rișe sa hep muet anada, a caris meios clinicis, bolu monaceme, romelic ambops, rom, situasit cuit. O sexy absolutura du sa ptua fiziologiuri orsulobis dros, aruk eteps provocireba orsulobis șecutas da arvneps nakops. Kinda dreși huti sexy condes. Amas turme arșe uzlia orsulobis șecuta. Holo dim șem tuiepși. Tu aris sisgliani gamonadeni sašilos noskalidan, elesuk marisoba anskvara imem, cime problema, mașin, datkma unda tavi unda șeikaut. Dan arce șem tuiepa žiaris kloebi romeli zambops rom. Isini vinți sexualurat activuri, adamiania bia, kaliatu, mamakatia, amis, gamorom, tavsic, avem zime, dar tul psicoemoțiur, disconfort, ganistidnen. Da, ecet, asta merte sau cu neșip, schovropt, da. Ase, homarul da upasul cu ceni, bebia da babu, amas, treși, aketeb da da, argișvile, bi, dazar da da, se șemde. Schovropt, scharischi. Mașini, normul cels, da, urmul cels, kalebic de modnen, ucoe, da, mama ca se pizza, șvolu, hangzliu, bar, am de nico, ho, da, am de nat. Trebuie să-ți dăm merte sau cunia, dar civiluri, schovropt, este se bi, rogorț minimum, unda i codet. Dar mere, rogorț ginda, ti se gamo i henet. A carțerie, rog, tu ar ginda, mai în suda conde sexiu. A clabara chiar, am izgamo, tave arunda și ei cao. A clab preeclampsia. Rari se preeclampsia. Nahet, amazeți movitane specialuri guideline-i. Romelici, davam ușavet, șevist sau leta, preeclampsia de data sictilianobis ertertim tavare mizezia. Rugur coniat, ramdeni cali șeileba, de modest, elița ce preeclampsie e sopliuș. I se zogadat, mai înțmit hai, dar șeileba, arit sonet, mă gram, asi, atia tasi, asia tasi, orbuz da atia tasi. Asi, dan, ora samde. Nahet? Hutasi atasi na opianu, na hevari milioni, muclat opnis perioci, am șopia robist în perioci, am șopia robist as, na hevari milioni, na opihu peba preeclampsii zgamo, da samoz da teksmeti atasi kali, ovelc liurat. Să nu uite, coronavirus e zdros, sul samas atasi adamien, da eu gubatam sau plio, nu, radreși. Hutasi atasi, ovelc elițat. Da, isit, na, opita, deda, ucue, da, se tocat, șobia robist, imperiul cenjo, samo zdate, ako smeti atasi. Da, raris, raris, sașvaleba, ritat, șei, zleba, tavida, navicilo, test, da, misi, riski, samo zda, ori, procentit, șeam, cirot, ori, gerda, metat.
ეს არის პრეეკლამფსიის კონტროლის ტესტი, რომელიც 11 კვირიდან 14 კვირამდე შეიძლება ჩატარდეს. Ახლა კარგად მინდა ვთქვა, რომ მომისმინონ ორსულებმა, ან მეც მახლობლებმა, ვისაც ორსული ახლა ყავთ. 11 კვირა დაახლოებით, 12 კვირა დაახლოებით 3 თვეა, აი ამ პერიოდში, პლუს მინუს 2 კვირა, უმარტივესი ტესტია. X-ac a fost specialul certificat de caviar, s-a cadrat și cergerobit s-a lorat gilzekete, bada, imediat ne-a la cavcel de ba, tot ce am azat să mă gândesc, bitui, bitui. Sisclis analizi, specialuri analizi, arteriul lui Cnevis controli, da, specialuri doplerului cu levit, sa-și filosnos, arterie și Cnevis controli. Ეს ყველაფერი შემდეგ შედის სპეციალურ ცხრილში, რომელსაც ითვლის მონაცემების საფუძველზე, ეს ცხრილი იძლევა საშუალებას მონაცემების გამოყვანის და ის ამბობს, არის მაღალი რისკი თუ არ არის მაღალი რისკი. Თუ მაღალი რისკია, სულ ერთი აბი დღეში ერთხელ ინიშნება, მეტი კი არაფერი. Და ეს 62%-ით ამცირებს ამ პრეეკლამფსიის განვითარებას. Და ნახეთ, ძალიან მარტივ რამ ეს. 15 პაციენტიდან, რომელსაც ჩვენ ჩაუტარეთ, 7-ს აი ნახეთ აგერ კარგად წერია, 7-ს აღმოაჩნდა მაღალი რისკი. ნახევარ მათგანს. დიახ. თითქმის. Da, მათ უკვე დაუნიშნეს და ამ 7-დან თუ 7-ს ჰქონდა, ვთქვათ, ახლა 7 იყო ერთი კვირის წინა მონაცემი, ხვალდილას მეცოდინება, 4 ჩაბათობით ვიცი ახალ-ახალი მონაცემი. Და ეს ახლა გაგრძელდება და გაგრძელდება. ეცეთ, ეს ჩვენი ორსულებია მხოლოდ, მაგრამ ამიტომ ვამბობ მე, რომ პაციენტი ჩვენთან ჩაიტარეთ, ეს კი არ არის თემა. ცხოვრების ხარისხი და ჯანმრთელობა, ცხოვრება მარტივია თუ სწორად წაიკითხავ და შეკპირდით, მაქვს ხო ერთი წუთი ორი ამაზე, რომ საბჭოთა მიდგომა როგორია ამ პრობლემისადმი. გასაოცარია, მაგრამ აი ნახეთ კარგად აგიხსნით. საბჭოთა სტილი არის, რომ სახელმწიფო ფულს ურიცხავს პაციენტს, თუ ის წევს დიდი ხანი კლინიკაში, ხო? პრეეკლამფსიანი პაციენტი თუ შეუვიდა კლინიკას, მას სახელმწიფო აფინანსებს, ისევე როგორც ახალშობილს, რომელიც წონა იქნება, დღენაკლული იქნება, მას აფინანსებს რამოდენიმე დღე, მაშინ რა ქვიან, სარეანიმაციო ღონისძიებებს დღეში, მე ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ჩვენ ქვეყანაში არ ვიცი, 500-დან 1000 ლარამდეა, სხვა ქვეყნებში სხვა ფასები იქნება. Და ახლა ნახეთ, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა, რისხარზე ხდება. მაგრამ ზოგჯერ საბჭოთა წყობის არხს აწყობს, თქვენს გახსოვთ ეს და მეც მუშაობდი საბჭოთა პერიოდში და საწოლ დღეები 7 დღე თუ არ გაატარებდა, ან 10 დღე, ის საწოლ დღე ისე კლინიკას მერე წლის ბოლოს თუ არ ქონდა საწოლ დღეები დაგეხურავდნენ. ესე არის, ახლაც ასე რჩება საბჭოთა მენტალობა, რომ დაწვება კაცო, ამას გადავარჩენ, თან შემოსავალი იქნება და სხვა. Pacient, საბედნიეროდ საქართველო აღარ არის საბჭოთა, მთლიანად საბჭოთა აზროვნების თორე, ახლა ვთქვათ, რომ აღარ ყველა უცებ გამოიცვალა და გახთა ზე თანამასი არ ხდება, ხო? ამიტომ სულ მე ვამბობ, ორსულიც, არა ორსულიც და ნებისმიერი ადამიანი საკუთარი უნდა ახსოვდეს, რომ ერთადერთი იმედი ვისიც უნდა ჰქონდეს, საკუთარი თავია. მოუსმინა, გაიგო თანამედროვე ტესტის შესახებ, რომელიც მსოფლიოში აღიარებული და ეს ვინმეს მოგონილი არ არის, გაიდლაინებით არის, გაიკეთებს ამ ტესტს, მატერიალურად ის ძვირი არ ღის, ინვაზიური არ არის და ნახულობს, თუ ეს რისკი მაღალი აქვს, თითო აბი დღეში კონტროლირებადი ორჯერ შეუმცირებს ამ რისკს. როგორც მინიმუმ ეცოდინება, რომ რისკი მაღალია და მე ანი შემდეგში ამას გაითვალისწინებს. აი რა მარტივია ცხოვრება. ისევე როგორც რკინის დეფიციტის დროს, თუ თავშივე დაალაგებს, სამჯერ ნაკლები რისკი ექნება დეპრესიის გამო და დეპრესიის გამო ადამიანები სუიციდამდე წმიდია. ბატონო არსენ, სამწუხაროდ იწურება დრო ჩვენთვის გაკეთებული. არა და პატარა შევა მისცეთ ორსულებს საუბრის ბოლოს, რას ურჩევთ? ოო, იმას, რასაც ახლა მთელი ასე ვთქვათ, გადაცემის განმავლობაში ვამბობდი, მოკლე რეზიუმეთ ასე გავაკეთებ. პირველი, სწორად გამოყენებული დრო და ცოდნა დროში არის წარმატების და ბედნიერების გზა. კერძოდ, ახალგაზრდა ქალმა უნდა იცოდეს, რომ 18-დან 35 წლამდე მის საკვერცხეში კვერცხუჯრედის მარაგი და ხარისხი უნდა იყოს კარგი. 35 წლიდან ნელ-ნელა იწყებს კლებას.
28 წლის ასაკიდან კი სწრაფად მცირდება როგორც ხარისხი, ასევე რაოდენობა. 40 წლის ზემოთ ქალბატონები სტატისტიკურად 5% ორსულდება ბუნებრივი გზით. Მე არავის ვაშინებ, ნებისმიერი მათგანი, ვინც ახლა უსმენს 40 წლის ზემოთ და შვილი უნდა, შეიძლება იყოს იმ 5%-ში, მაგრამ ის ვინც უსმენს ახალგაზრდა ასაკში და ამბობს რომ არა უშავს 46 წლის ასაკში მეყოლება, უნდა იცოდეს რომ 46 და 47 წლის ასაკში მილიონში ან 10 მილიონში შეიძლება ერწყავდეს და ეს ექსკლუზივია იმის იმედად გათვლა ვერ იქნება. Უფრო მეტი მოგებაა მილიონების ლატარიაში, ხო? Ეს ერთი. Ანუ დრო reproducție, șvilis gacheni status. Pirveli orsulobistvis 30-dan 27-dan 30 წლამდე ითლება კარგ ასაკად. Adre ro iqo ro 20 წლის უნდა იყოს ესე არა თანამედროვეში. Მეორე და მთავარი პოსტულატი. Ара, მთავარს ბოლოს ვიტყვი. Მეორე რომ ფერიტინის და ჰემოგლობინის კონტროლი ორსულობის დაწყებამდე, ორსულობის განმავლობაში რომ ნაყოფი იყოს ჯანმრთელი და შობიარობის შემდგომ აუცილებლად დეპრესიის თავიდან ასაცილებლად. Და მესამე პრეეკლამფსიის კონტროლი უკვე ორსულის, რომელიც 500 მილიონი ახალშობილის თუ უფრო სწორად ნაყოფის სიკვდილს თავიდან აცილებს იმ რაოდენობაში ადამიანს თავის ყოფნისა, ეს მაღალი წნევების და მასთან შესაძლო გართულებების თავიდან აცილება და ბოლოს ძალიან მარტივი რამ ის რომ სექსი ორსულობის დროს ჩვეულებრივია და არაფერს უნებს და ახსოვდეს ერთადერთი ადამიანი ვინც ვისი იმედიც უნდა ჰქონდეს საკუთარი თავია და მისი იმედი კიდე მის შვილსა აქვს, რომელიც ჯერ კიდე მუცლად არის. Და თუ კარგად და სწორად გამოზრდის მუცელში შვილს, ნაკლები პრობლემები შეექმნება ბავშვს გაზრდისას, შესაბამისად ოჯახს წარმატების გზაზე მეტი შანსი ექნება. Ბედნიერობა სულობას კი სულობთ ორსულებო. Უქმე სიმადლობა, ბატონო არსენ, ეს საინტერესო და როგორც ყოველთვის პოზიტიური და სასიამოვნო საუბრისთვის. ზურაბ საბახტარაშვილის რეპროდუქციული კლინიკის ხელმძღვანელი პროფესორი არსენ გვენეტაძე გახლდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი. Მადლობა რომ გვისმენთ. Radio Mkurnali. Თქვენი ჯანსაღი